გამარჯობა, მოგესალმებით. მართალი სიტყვის ძალის გადაცემათა ციკლში მონაწილეობას მივიღებთ. მე გაბრიელ დაღელაშვილი და გიორგი ტიელით. ვისაუბრებთ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე. ესე გავაკეთოთ გიო, პირველი შენთან გადმოვა. სიტყვი, ჯერ შენისაო. მე ჩემ სათქმელს ვიტყვი და აუხსნათ მოსახლეობას, ახდება სინამდვილეში საქართველოში რა პროცესებთან გვაქვს საქმე და აგიო შენ რას ეტყოდი, რას მიმართავდი ქართველებს, რას მიმართავდი ხელისუფლებას, ოპოზიციას, ევროპის მომხრეს, რუსეთის მომხრეს, ნეიტრალიტეტის მომხრეს, ქართულ ეროვნულ ძალებს. ამ საზოგადოებას რა პროცესებთან აქვს საქმე და რა გვაქვს გასაკეთებელი იმისთვის, რომ ჩვენ ქართველი ამ პროცესებიდან ცუდ მდგომარეობაში არ აღმოჩნდეთ და ისე გაკეთდეს ყველაფერი, რომ ქვეყანა სამშვიდობოს გავიდეთ და რეალურად ქართული ეროვნული საქმე გაკეთდეს ამ ქვეყანაში და ქართულმა ეროვნულმა სულმა იზეიმოს ამ ქვეყანაში. ღმერთისთვისაც მოსაწონმა, წარსულისთვისაც, აწმოსთვისაც და მომავლისთვის გისმენდი. პირველ რიგში ახლა მოდი ერთ შეკითხვას დავსვა და ყველამ ჩვენ თავებში ჩავიხედოთ. ეს პროცესები, რაც განვითარდა თბილისში რუსთაველის წინ, ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური თამაში თუ ეს არის მოვლენის შედეგი? რაზეც გვესაუბრებოდა ბატონი აკაკი ჯორჯაძე, ქართველი მწერალი და საზოგადო მოღვაწე, 30 წელი მეორედ მოსვლა რას ნიშნავს? თავიდანვე განაცხადა, რომ ამ გზით, ამ სისტემებით არის გარდავალი დაღუპვა. სოფლიო გლობალური მოთამაშეები უკვე ისე დაუპირისპირდებიან ერთმანეთს და საქართველოსიც ისე აირევა სიტუაცია, რომ მივლენ ბირთულ კატასტროფამდე. ქრისტე მოვიდა სულისა და სიტყვის სახით საქართველოში გაცხადებულად, რომ ამ ბედისწერაში შეიტანოს შესწორება, გადარჩენის საკითხები წავიდეს. და ამაზე ვთქვით უარი. დაბრმავებული გვაქვს თვალები, დაბრმავებული გვაქვს ყურები, როგორც ესაიასთან უკითხულობ, თვალები ჰქონდეთ და ვერ ხედავდნენ, ყური ჰქონდეთ და არ ესმოდეთ, ხო? ამაზე ვთქვით უარი. ნაბიჯები არ გადავდგით არც ერმა, არც მთავრობამ ყური არ შეიბერტყა. ოპოზიცია ხო საერთოდ რავი მაგაძე ლაპარაკი ზედმეტია. და მოვედით დღევანდელ დღემდე. ბატონი აკაკი ჯორჯაძე გარდაიცვალა და გარდაიცვალა თუ არა, ეგრევე ეს პროცესები დაიწყო. პოზიციამ და ოპოზიციამ დასწო. და ეხლა ყველამ ჩვენ გულებში ჩავიხედოთ და ჩვენ თავებში, არის ეს ჩვეულებრივი პოლიტიკური თამაში, როგორც ყოველთვის ხდებოდა, თუ ეს არის მოვლენის შედეგი და ძალიან დიდი სისწრაფით მივექანებით უფსკრულისკენ. მაგრამ ეხლა მე მინდა ერთი რაღაცა ვთქვა, რომ ბატონმა აკაკი ჯორჯაძემ დიდი ცოდნა დატოვა. და ბატონ აკაკი ჯორჯაძეზე რო ვსაუბრობ, ქრისტე მოსული მეორე სულისა და სიტყვის სახით და ეს ცოდნა, ეს ცნობიერება ჯერ ისერთი მამისგან ქრისტეზე გამოვლით მიიღო ამ ადამიანმა. და ის საბუთი მაინც დოკუმენტი გამზადებულია, რომ ახალ დროის მოთხოვნის შესაბამი სისტემა ფორმაციაზე მაინც გადავიდეთ, თუ ეს იქნება სურვილი ამ მთავრობისა. ვინაიდან ვიცით, რომ ერის ხალხის ნება უზენაესია დემოკრატიულად და თავის დროზე ამ ჯგუფმა იმუშავა დიდი სირთულეების მიუხედავად, 2 მილიონამდე ადამიანმა ხელი მოუწერა ამ დოკუმენტზე ფაქტიურად ერმა და გამზადებულია ეს საბუთი. და მთავრობასაც მიმართავ. აქამდე კარგი ყურს არ იბერტყავდით, რომ ეს მოვლენა იყო და ბატონი აკაკი ყოველთვის ამას ამბობდა, ჯერ ის ერთი, რომ ამ მთავრობას დაამხობენ ყოველი მიზეზ გარეშე ოპოზიცია. და მეორე, დასავლეთიდან უფრო სწორად. კი. მეორე, ურჩი მევენახეების როლში გამოდიხარ. ჯერ ის ერთი, ამ მოვლენასთან სიტყვასთან არ დგებით, არ ემორჩილებით და მეორეც არც იმათ არ ემორჩილებით, რომ გეუბნეოდნენ დასავლეთი ისინ დასავლური ნაწილი, რომ უნდა ჩაებათ რუსეთის წინააღმდეგობაში, ომში არ ერთვები, სანქციებს არ აწესებ და ვითომ ეხლა ხალხიც დავაბოლეთ რა, რომ აი პოლიტიკური მანევრირებები თვითონ ყველაფერი მაინც მშვიდად არის, ნაციონალები ჩარეცხილები არიან და ესე სუ ტყუილია, შორს ვეღარ წავალთ. და ხო ხვდებით რა, რაშიც არის საქმე. აქ უნდა მოვიდეთ სრულიად საქართველოს ხსნის ეროვნულ ფრონტთან, უფლის სიტყვასთან,
და აი ეს დოკუმენტი ფაქტიურად დავღეჭეთ, დავდეთ, გამზადებულია, რომ გადავარჩინოთ ქვეყანა. საქართველო გამოცხადდეს განსაკუთრებული სტატუსის მქონე ნეიტრალურ ქვეყანად. თუ გვინდა ერის გადარჩენა და თუ ამ მთავრობასაც საერთოდ უნდა საკუთარი თავის გადარჩენა. და უნდა მოეშვათ ამ იმას, რა ქვია, ვითომ მანევრირებებს კიდე. ქრისტერას ამბობს, ჩემ პირიდან გადმოვანთხევ, ან თბილი იყავი, ან ცივიო. უკვე გამწვავდა სიტუაცია, აქ ის რომ თამაშო პოლიტიკურ მანევრირებებს აკეთებ, აღარ გავა რა. გარედან საქართველოსაც, მათაც, ჩვენც განაჩენი გამოტანილი გვაქვს და ეს პროცესი არ გაჩერდება. ვერ გავიაზრეთ, ჯერ განვიხილოთ გეოპოლიტიკურად რა ხდება, კაცო. ეს ადამიანი, ეს ტაბუირებული იყო ეს თემები საუკუნეების მანძილზე, რომ სოფლიოს ყავს თავისი მართლობა, ვერ გაგვაგებინა. მოიტანა ცოდნა, რომ სოფლიოს მართავს ის ლუციფერიანული ძალა, რომელიც ლუციფერისგან იღებდა საუკუნეების განმავლობაში ცოდნა ცნობიერებას და ამ სისტემებით მთელი მსოფლიო ხელში ჩაიგდო. და ბოლო პერიოდში კიდე როგორ იყო? ორი ძალა არსებობს ამოსონობაში. ერთი არიან ხაზარ აშკენაზები, რომელებიც ხედან რუსეთში, მეორე არის შავი მასონობის სახელით, რომელიც ის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ცხრიანში, ის 12-ში ის, ხო, სადაც თუ ავიღეთ. ჩინეთი 3-ში. კი ბატონო, და ამ დასავ ამერიკა 12-ამდე მაგ მანძილზე არის ევროპა. კი ბატონო, რუსეთია 12 და იქვია 0. 12-ის მერე 0-ია. ან ყოფნა არ ყოფნის საკითხი გავძლებს. ხო და სოფლიო ერთმართველობისთვის უკვე დაიწყო ამ ორმა ძალამ, კი ერთნი არიან, მაგრამ დაპირისპირებულები ამ შავმა მასონობამ და ხაზარ აშკენაზებმა, რომელიც რუსეთში ხედა. რეალურად სოფლიო პოლიტიკაში, გეოპოლიტიკაში ისია გადანაწილებული ეს რუკა. მათ შორის მიდის ომი და ეს სახელმწიფოები ეხლა, რომელი რომელს მიემხრობა, ეს დაჯგუფებები და ჯგუფები, რომელი რომლის მხარეს დადგება, აი ეს პროცესი მიდის. ან უნდა გაშავდე და შავი მასონობისკენ იყო, ან უნდა გაწითლდე და წითელი მასონობისკენ იყოს. ეს წითელი მასონობა ხაზარ აშკენაზები იყენებენ რუსეთს, ესენი იყენებენ დასავლეთს, ისედაც ამერიკაში შეხედან და გამოიყენეს უკრაინა და დაეჯახნენ ერთმანეთს. რეალურად უკრაინაში მიდის ამ ორ ძალას შორის და ას ეს გლობალური თამაშია ყველა ქვეყანაშიც ეს მიდის, რომ აკაც ეგუნათ რომ გადამოიტანონ. ხო და არ ამატო აქ. და ეს პროცესები საქართველოსში რატო განვითარდა რეალურად? იმ დასავლეთის ძალას რეალურად უნდა რომ საქართველო ჩაბმულიყოს რუსეთის წინააღმდეგ ომში. რომ რუსეთს რაც შეიძლება ბევრი მხრიდან შეუტიო და მალე დაიშალოს რაც შეიძლება. თავრობამ ეხლა თამაში დაიწყო, რომ იგზნო საფრთხე, ესენიც ევროპული ნაწილი არიან, მაგრამ იგზნო საფრთხე, რომ არ შეიძლებოდა საქართველოს ომში ჩაბმა და სანქციებს შეერთებოდა და ჯერ კიდევ შარშან ზაფხულიდან დაიწყო ეს პროცესები, რომ როდესაც დაუპირისპირდნენ კელი დეგნას და როდესაც გამოყვეს ხალხის ძალა. ეხლა კიდე უშუალოდ გამწვავებაზე წავიდნენ, რომ სხვა გზა რომ აღარ იყო, ეს კანონ პროექტი უნდა მიიღო. აქ უკვე დასავლეთი აი კაფეოთ ჩაირია რა, ეს მოფიქრებული, აი ეს ორი დღე რასაც თვალსვადევნებთ, რაც არის ეს დადგმულის ის, რა ქვია, აი ეს არის ფაქტიურად გადატრიალების მცდელობა, გადატრიალების მცდელობა პირდაპირ, ეს მშვიდობიანი აქცია არ არის და სცენარი, გადატრიალების სცენარი მუშაობს. ეს უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებში გადაწყვეტილია, ამ თავრობის დამხობა გადაწყვეტილია, ახლა გვინდა არ გვინდა ყური შებერტყვა, ამ თავრობის დამხობა გადაწყვეტილია. აი ნეტ პრაისის იმას მოუსმინეთ, ქვეყნის აოხრებოთ. კაცმა პირდაპირ დაფქვა რა. ესე იგი, ამერიკიდან ვაკონტროლებთ თბილისში რა სიტუაციებიც არისო და ოპოზიციას ემხრობიან რა, პირიქით აქეთ ქართულ ოცნებას აკრიტიკებდნენ, წარმოიდგინე რა. ცეცხლი რომ მოუკიდეს პოლიციელებს, ბოთლები რო ეს ცოცხალი პოლიციელები რო იწვებოდნენ, ეს მშვიდობიანი გამოხატვის ფორმაა და იქ რო ის რომ მოხდა კაპიტოლიუმზე, ის ქალი იდგა თავისთვის და ეს მიბჯენით გაუხრწეს შუბლი და რამდენი ეგეთი და ტერორისტებად გამოაცხადეს და ზოგი 20 წლიანი ციხეები აქვს მისჯილი. უკაცრავად გიყვი. მოკლედ, რეალურად დასავლეთს უნდა საქართველოს ჩათრევა ომში და ჩათრევა კი არა, უკვე ხელისუფლების დამხობა, რომ თავის ინტერესებისთვის გამოიყენოს. ამას უნდა გააზრება. ეხლა მეორე საკითხი.
აბა ერთი ცუტა გონება დავძაბოთ და გავიხსენოთ ბატონი აკაკი ჯორჯაძე რას გვეუბნეოდა. მზადდება ახალგაზრდობის მსხვერპლ შეწირვა. ახალგაზრდები მზადდებიან მსხვერპლ შეწირვისთვის. ეგენი გამოიყვანეს, ჩამოწევა მაგათი. ეხლა მეორე საკითხი. ახლა იმ ფაქტს რა უყოთ, რომ ესენი ეს ოპოზიციონერები, ეს სულ გაყიდულები ახალგაზრდობას და სტუდენტობას იყენებენ ამათ წინააღმდეგ. ერის წინააღმდეგ, ქვეყნის წინააღმდეგ იყენებენ ფაქტიურად. ჯერ ერთი დაზომბირებული ყავთ სტუდენტობა და ახალგაზრდობა და დიდი პროპაგანდაა პროდასავლური. და რა უყოთ იმას, რომ პაიკებად სჭირდებით ახალგაზრდობა, პაიკებად და შეგაჟლეტავენ ზედ, მან რამე რომ მოხდეს. შეგაჟლეტავენ და აკაკიც ამას ამბობს. გეგმაში ჭირი. რა უყოთ ამას? გახვედით და ევროკავშირში გვინდაო და არა რუსულ კანონს. და როგორ აგიხსნათ ახლა ის, რომ სხერფს შეწირვისთვის გამზადებენ სტუდენტობას? რუსეთის ის ჯერ სამოქალაქო დაპირისპირებით და მეორე დიდი ევროპაში თურმე თავისუფლად იქნებითო, რა ქვია, ევროპას გვართმევენო, რა ვიცი. ბჭო, კანონებით 30 წელია გაგვანადგურეს. საქართველო ამ კანონებით, რასაც დასავლეთი გვთავაზობთ, მთლიანი საქართველო ბაზარზეა გატანილი გასაყიდად. უკვე ქართველი ვეღარ ცხოვრობს და გარბის. ემიგრაციაშია გასული ნახევარი საქართველო და იქიდან აგზავნიან ფულს. ქართველისთვის საქართველოში აღარაფერი კეთდება. სტუდენტი სწავლის ფულს ვეღარ იხდის, ის სწავლა უკვე სტუდენტისთვის აღარ არის. საქართველოში რო სახლი შენდება და კორპუსი რო შენდება, იმ ბინის მყიდველი ქართველი აღარ არის უკვე. სხვა პროცესები მიდის აქ უნდათ რა, რომ ეს ტერიტორიები შეიძლება უქართველებოდ. არ გვინდა ღმერთი დაჟის პროცესი მიდის მაშინ. და ის სტუდენტობა კიდე ეხლა რომ მაგარი ვაშკაცები ხარ და ბიჭები და გოგოები კაცო, აი მოგმართავ. რო გამოხვედი, დაბრმოვებული გაქვთ თვალები და ვერ ხვდებით საერთოდ რა ხდება, დასავლეთს რა უნდა, რუსეთს რა უნდა. ძირითადად თბილისის სტუდენტობა და თბილისის უნივერსიტეტები დან ხართ მან გასული. სად იყავით ეს სტუდენტობა, როდესაც ქართველი მწერალი საზოგადო მოღვაწე ბატონი აკაკი ჯორჯაძე წლების მანძილზე საუბრობდა, რომ მოვლენა უფლის სიტყვა აქ მოვიდა, მეორედ მოსულა გაცხადა, ზედიზედ 10 ახალგაზრდა არ მისულხართ. ეხლა ამად დაგიძახეს ამ ჩინოვნიკებმა მართლა დასავლეთის მიერ დანიშნულმა აგენტურა, აქ გარბი ხართ პირდაპირ და ვერც კი ხვდებით, რომ სხერფლ შეწირვისთვის გამზადებენ რა. გამოვიდა ახლა ის ლომჯარია რომ არის ბრძენქალი, ვინც არის რომელიღაც უნივერსიტეტში, მივიდა რომ ეს პროდასავლური ახლა ლექციები ჩაეტარებინა და ორი სტუდენტმა, გონი ორი სტუდენტი იყო ზუსტად თუ არ ვთქვი, შეკითხები დაუსვეს ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით, რომ ეს კანონ პროექტი ბევრ სხვა ქვეყანაშიც მიიღეს ისეთმა ქვეყნებმა, რომელიც ევროკავშირთან არის. და ეს კანონ პროექტი მით უმეტეს რომ ამერიკაში არის შემუშავებული, დამუშავებული და ახლა აქ რომ მივიღოთ რა შავდება კაცო, რუსული კანონთან რა კავშირი აქვს? არათუ ხმა ვერ გასცა ჯერ. ეს სტუდენტები იმ დონეზე მიიყვანეს, აიძულეს რომ დაეტოვებინათ აუდიტორიები. ესე იგი, რა დონეზე არის თბილისის უნივერსიტეტები გადაქცეული დასავლურ გარნიზონად, რომ სტუდენტს იქ განსხვავებული აზრის გამოთქმის უფლება არ აქვს, რომ რაღაც შეკითხვა დასვას თუნდაც დასავლეთის წინააღმდეგ. და ძირითადად გამოყოფდი აზროვნებას უშლიან, ესე იგი რა, უნდა იყო რასაც ჩაგძახებენ ის ამოიძახო რა, ერთი თუ წინააღმდეგობას გაუწევ ისმენი. და კი ვერ ხვდებიან, რომ ჯერ ესენი ვერ ხვდებიან ელექტორობა თუ მთელი ეს კოლექტივი, რომ დასაღუპად მიგვერეკებიან რა. რევოლუციაო რო ითხოვთ იქ და სტუდენტობიდანაც გაიჟღე, რევოლუცია რას ნიშნავს? და კარგი, დაამხე ეს მთავრობა, ესენი მოვიდნენ ოპოზიციაში. ეს რას ნიშნავს? პირდაპირ ქვეყანაში არეულობა დაიწყება. ესენ ჩვეულებრივ ფაშისტები არიან. ჩვეულებრივ ჩაახშობენ განსხვავებულ აზრს, აქ მოაწყობენ რავი, აი სასაკლაოს. და მეორე ეტაპი ამისა ის იქნება, რომ რუსეთის წინააღმდეგ დაიწყებენ ომს აუცილებლად და აი ახალგაზრდობა მან დრო ხარ გამოსულები. პირველი შუბლით შეგაჯახებენ რუსეთს. პირველ ხაზზე თქვენ გაგიყვანეთ. აიგი იქნება და ცოტა დაფიქრდით და განსაკუთრებით კიდე აი ორ უნივერსიტეტს გამოყოფდი თბილისში. ეს არის
თბილისის ჯავახიშვილის ის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ჯავახიშვილის უნივერსიტეტი და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომელიც პროდასავლურ რელსებზე არის შემდგარი რა. გაგამანი. გამოვიდა ერთ-ერთი ლექტორი, აღარ მინდა ეხლა სახელი და გვარი დავასახელო და არც იმ უნივერსიტეტის სახელი მინდა დავასახელო, რომელშიც ეს ლექტორი აი წამყვან წარჩინებულ აი იმათ ითვლება რა, წინმავლად. გამოვიდა და ესეთ რაღაცას ამბობს, რომ დავით აღმაშენებელმაო, როგორც იბრძოლავდა, ნელ-ნელა დიდგორის ბრძოლისკენ წაიყვანა პროცესები და განთავისუფლა სახელმწიფო, ჩვენც უკვე უნდა ვიომოთ, კაცო, რუსეთის წინააღმდეგ. კაცო, რა ვთქვა ახლა ამ ანემ ალექტორს რა უთხრა, მართლა აი პროფესორად რომ მოაქ თავი და ბრძენკაცად, ჯო ჯერ ერთი დავიჯერო ეს ადამიანი ვერ ხვდება იმას 21 საუკუნეში, დღევანდელ ტექნოლოგიურ ეპოქაში. რა დონეზია შეიარაღება ასული? რუსეთის წინააღმდეგ ომი რას ნიშნავს? ეს ადამიანი როგორ წარმოუდგენია? ვერ ხვდება რას ნიშნავს? აქ რო შემოვა რუსეთი კამპოტი ჩამოაგდებს იმის თვითფრინავს, რაკეტის ტანკს ააფეთქებს. როგორც ბები ამ ბაბუშკამ უკრაინაში კამპოტი ჩამოაგდო რუსის თვითხრიდავი, ხო? აი ეგრე ჯეროთ რა, ეგრე გონიათ. და ი არ ახსარ გაგვასო. ეგენი პირველები გაიქცევინ რო იცოდი. და აი მაგ ახალგაზრდებს ეხლა რო მაგათ მიატოვებინ და მაგათ გაწირავენ საზარბაზნე. ი არ ახს არ გაგვასროლინებენ რუსებში რო შემოვლენ. ი არ ახს არ გაგვასროლინებენ ისე მოგვიღებენ ბოლოს რა. ორი რაკეტა რო ჩვენკენ გადმოისროლონ, რა დასავლეთს რა უნდა? დასავლეთს ეგ უნდა, რომ საქართველოსთან გაიხსნას ფრონტი, როგორღაც ეს უკრაინაც რომ მიეწება შეუსუბუქდე და ის გარკვეული პერიოდი რა წინააღმდეგ ძალიან კავკასიაში გაჩნდება რა ცეცხლი, ძალიან კავკასიაში. ძალიანად კავკასიაში. ჟამია მოვლენა მეორედ მოსვლა და უფლისი თქვა უნდა მივიღოთ. გვინდა, არ გვინდა უკვე ესეთი პროცესები წავიდა. ჯერ ღმერთს მადლობა, რომ მეფე გაშიშვდა, ასე ვთქვა რა. გამოაჩინა ყველა ადამიანი ინდივიდუალურად და შემდეგ უკვე ჯგუფები, მთავრობები, ვინ დგას უფლის ჭეშმარიტი სიტყვასთან, ვინ არის კრავი და ვინ არის ყოჩი და ვინ რას აკეთებს უკვე, დადებით თუ უარყოფით. მადლობა ღმერთს ამისთვის, რომ ნელ-ნელა უკვე ისეთი პროცესები ვითარდება, რომ ეს წარმოაჩინა და უკვე ალბათ გამოჩდება ამ თუ შანსი არის გადარჩენის პერიპეტიებიც და ჭკუაზე მოვიდეთ ხალხო, ჭკუაზე მოდი ქართველო ერო, ჩემ თავსაც მოვიაზრებ რა თქმა უნდა მაგაში. ჭკუაზე მოდი ახალგაზრდობა და სტუდენტობა მსხვერპლშეწირვისთვის რო გამზადებენ რუსეთის წინააღმდეგ და ვერც კი ხვდები რა შეა საქმე. და ის რა ქვია, თავრობასაც მოუწოდებ. ჭკუაზე მოდით. აღარ გიშველით ეს თვითონ პოლიტიკური მანევრირებები. ტყუი ხართ ბევრ რამეში. პირველი ის, რომ ამდენი წლებია უფლის სიტყვა აქ არის, აქ არ მოხვედით და აქ არ დადეგით. ეს დაღეჭილი დოკუმენტი არ გამოიყენეთ, რომ საქართველო რეალურად ნეიტრალური ქვეყანა გამხდარიყო. რეალურად მართლა შემდეგ გლობალურში მართლა ნამდვილად პოლიტიკური მოთამაშეები გამხდარიყავით იმ ახალ ნეიტრალურ ქვეყანაში. და მეორეს უკვე დასავლეთის წინაშეც ყოყოჩობთ. რუსეთის წინააღმდეგ არ ჩავერთვეთ. სანქციებს არ შეუერთდით, მაგარი ბიჭები ვართ, მანევრირებებს ვაკეთებთ, არ მივიღეთ ხო უფლის სიტყვა. აბა ეხლა ნახოთ, როგორი ბიჭები ვარ და უფალი რას იჯავს. ჭკუაზე მოვიდეთ და სანამ დროა კიდე ამ აღამვე თუ რამე არ მოუწყვიათ ჯერ, ხო არ ვიცით რა მოხდება. დასავლეთისგან დაბრუნდით მიღებული, რომ მიდით დაამხეთ. ნაინაირი გეგმები. უნდა მოვიდეთ ამ დოკუმენტთან, უნდა დავდგეთ. სხვა გზა მაინც არ აქვს. ხო ყველანი გაწირულები ვართ, ხო ხედავთ, სხვა გზა მაინც არ არის და ბარემ აქ მოვიდეთ. და დოკუმენტი გამოვიყენოთ. ერის უზნება, რომ არის გაცხადებული ამ დოკუმენტში, ერის უზენაესი ნება 2 მილიონამდე ადამიანმა რო ხელი მოაწერა. ერის ნება უზენაესია, ერთი სიტყვით მიმართა ბოლოჯერ ჩვენ თავრობას. სრულიად საქართველოს ხსნის ეროვნული ფრონტი თავის ადგილზეა. ეს დოკუმენტი ესაუბრი გამზადებულია. გადმოდგით ნაბიჯი. უკანასკნელი დღეებია თუ შეიძლება უკანასკნელი საათებიც კი არის, თუ გვინდა გადარჩენა საკუთარი თავებისაც და ერისაც, დასხდეთ, დავილაპარაკოთ, როგორ განმოხტოთ ეს სიტუაციები და ეს დოკუმენტი როგორ გამოვიყენოთ და შემდეგ უკვე საქართველოს ნელ-ნელა აი ეს ნეიტრალურ ქვეყანად როგორ გამოვაცხადოთ და ეს პროცესები როგორ წავიყვანოთ. აი ეს იყო დღეს ჩემი სათქმელი, ბოლოჯერ კიდევ ყვაზე მოვიდეთ ქართველებო. გაიხარე გიორგი.
მდგომარეობა ისეთია, რომ ემოციების გარეშე კი, რა თქმა უნდა. ვერისაუბრები. სიმართლეს თქვი, მართალის თქვი, მართალს ამბობ ყველაფერს. რაც ხდება ქვეყანაში, საიდანაც მიაქანები სინამდვილეში და რანაირად ხდება ქართველი ერის ერთი ნაწილისთვის. ვიცი რომ ეს მცირეა, მაგრამ საკმარისია, რომ აქ დენთის კასრივით არის სიტუაცია, რომ აქ ცეცხლი დაინთროს და ფაქტიურად აი ჩვენ ნახეთ აქციებზე რა პროცესებიც მიმდინარეობდა და მართალი ხარ იმაში, რომ იმის მაგივრად რომ ერთთან დამდგარიყვნენ, ღმერთთან დამდგარიყვნენ, ისევ მათთან კოჰაბიტაცია, ისევ დასავლეთი დასავლეთ გაიძახიან, საიდანაც მათაც ჩვენს განაჩენი გვაქვს გამოტანილი. იმ ოპოზიციურ ძალებსაც, იმ ინტელიგენციასაც, ვინც ეხლა იმათ დასაცავად თუ რაღაცის გამო რო გამოდის, იქიდან ყველას გამოტანილი გვაქვს განაჩენი ქართველები. აქედან ვერავინ გავასწრებთ და თუ დავიჯერით, სხვა დროა, სხვა ჟამია, ის დრო აღარ არის, რომ ერს მიატოვებდით და გვერდზე დგებოდით და თქვენ კარგად ცხოვრობდით, ან სხვაგან გაიქცეულით და იქ კარგად ცხოვრობდით, სისხლისა და იაღურით ნაშოვნი ფულით თუ გარედან გადმოყრილი 30 ვერცხლით. ეხლა სხვა დროა, ღმერთის ხელით, აქაც მოგწოდებათ, იქაც მოგწოდებათ. ჩვენს უყველას, თუ ქართველი ერი ამ გზას ვირჩევთ სოდომიზაციის და ქართული არ გვინდა, ეროვნული არ გვინდა და ღვთაებრივი არ გვინდა და მაედანი გვინდა და ომი გვინდა, მაგ ყველაფერს მივიღებთ. რასაც ვისურვებთ, რა არჩევანსაც გავაკეთებთ, იმას მივიღებთ. ღმერთს უნდა დავაბრალებთ, ნურავის უნდა დავაბრალებთ, ჩვენ საკუთარ თავებს დავაბრალებთ. ეს დროა, ეს ჯამია. ყველა გავუშვით ხელს ღმერთისკენ. ღმერთმა უფალმა სხვა, რომ დაждდო ცისარტყელა ნოეს დროს, წარღვნას რო ხალხი ადამიანები შეეწირა, მაშინაც სოდომ გომორი იყო და ესეთი აღვირახსნილობა იყო და ღმერთის ურწმუნოება იყო და კერთაყვანის მცემლობა იყო. და მაშინ ცისარტყელა რო გამოაჩინა, ეს იყო ესო, ზავიო ჩვენ შორის, კპირდებიო, მე აღარ დაგღუპავო, დაუღუპავო კაცობრიობასო, კაცობრიობა თავად დაიღუპავსო ქვენს თავსო და ამ დროჟამში ვცხოვრობთ დღეს. ამ არჩევანის წინაშე ვდგევართ დღეს ქართველი ერი. თითოეული ხელისუფალი იქნება, საერო იქნება, სასულიერო იქნება, ინტელიგენცია იქნება, მწერალი იქნება, სპორტსმენი იქნება, თუ ნებისმიერ თუ უბრალო ადამიანი, ვინც აი ამ აქციებზე გამოდის თუ ვინც სახში ჟის თუ ასე შემდეგ. ის რაც მოხდება, რაც განვითარდება საქართველოში და ასევე რა პროცესებით განვითარდება კაცობრიობაში და დღედაღამე ხო უცხერი ვარ ტელევიზორში უკვე ბირთვულისკენ მიდის ყველაფერი და უკვე როგორ აამოქმედონ ის დაბრალდეს ეს ბინძური ბომბის აფეთქება, რომ მე გამოიყენონ ტაქტიკური და მე ამას მოყვება რა თქმა უნდა სტრატეგიული და მანდ მიდის ყველაფერი. ჩიხშია თელი მსოფლიო შესული, კაცობრიობა ჩიხშია შესული, საქართველო ჩიხშია შესული, განაჩენი ამ ასეთი გვინდა, ასეთი ადამიანისთვის გამოტანილია, თავად გვაქვს გამოტანილი, იმიტომ რომ ზნეობა, მორალი, ეს ყველაფერი კაცობრიული მასშტაბით იკარგება და არ ჩვენ ვართ საქართველოში გამონაკლისი. სოდომიზაციის დაკანონება ხდება ძალიან სერიოზულად სოფლიოში და საქართველოში. გაყიდულები ვართ, ქვეყანა გასხვისებული ვართ იურიდიულად. ერი არ ვარსებობთ, ვინმეს გიწერიათ ეროვნება პირადობაში. ყველაფერი იყიდება კანონებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა რისი თქმა მინდა? ყველამ კარგად იცის, რომ ჩვენ ვინცა ვართ და ჩვენ უპირისპირდებით იმ დასავლურ იდეოლოგიას, იმ მართვის სისტემას, ფორმაციას, რომელთაც ჩვენი ქვეყანაც უბედურდება და სასაკლაოსკენ მიყავთ და კაცობრიობაც უბედურდება და სასაკლაოსკენ მიყავთ, დაკაბალებულია, გაუბედურებულია, გასაცოდავებულია. არც ამ ფაქტობრივი ხელისუფლების მხარეს ვართ და არც იმ ფაქტობრივი ოპოზიციის მხარეს თუ იმ ძალების მხარეს, ვინც წლების განმავლობაში შევარდნაძიდან მოყოლებული მართავდნენ ქვეყანას კარუსელზე, ხან იქ იყვნენ, ხან პოზიციაში, ხან ოპოზიციაში. დღეს ოცნება ხელისუფლებაში, მაგრამ
ასევე სახელმწიფო ოპოზიციები არიან ისინი, ხო? ანუ ხელისუფლებაში არიან ფაქტიურად, კანონებს ისინი იღებენ და ასე შემდეგ. ამ კანონთან დაკავშირებით მინდა ვთქვა და ბევრმა რაღა იხსენებენ 21 წლებს და საქართველოს გასაბჭოების საკითხებს და რაღაცებს და მაგასაც მინდა შევეხო, მაგ საკითხებს მინდა შევეხო. რომ მოვიდიოდი. ბავშვმა არც ვიცოდი ახლა აქ შევიწყეთ ჩვენ ტელევიზორი ქონა ჩართული რომ ქართულმა ოცნებამ გაიწვია უკან უპირობოდ ეს კანონი რომელიც უნდა რომ დაკანონებული იყო და ამ კანონზეც ვისაუბრებდა. ბავშვი შემხვდა და იმან მითხრა რომ გიაძია რა უნდა ეს ხალხი რას გამოდიან რას რა დღეში არიანო მე ხვდებიო რომ იქო სულ სხვა რამე წერიაო და ესენი რა რეების გამო გამოდიან რა დღეში არიანო ერთ სიტყვით ბავშვმა მითხრა. ნუ რავი ხა გამეცინა მე უთხარი რავი ღმერთისნებით შვილო ყველაფერს გავაკეთებთ მეთქი ჩვენ ქართველი რო თქვენ მომავალი თაობა უკეთეს მომავალმა თაობამ უკეთეს საქართველოში ცხოვროთ მეთქი და ამ შეცდომებს გამოვასწორებთ, ვეცდებით რომ გამოვასწოროთ მისკი ყველანაირად ვეცდებით. ეხლა ამ კანონთან დაკავშირებით ვიტყვი რა. ყველამ კარგად იცის ჩვენ შესახებ რომ ხელმოწერები გვაქვს, შეგროვილი ყრილობები გვაქვს, ჩატარებული სამგზის შევარნაძე, სააკაშვილი და ივანიშვილი მათი ხელისუფლებები დიქტატორულ ხელისუფლებებად გვაქვს გამოცხადებული და მათგან მათი მართლობა დიქტატორულ რეჟიმად არის გამოცხადებული სრულიად საქართველოს ეროვნული ყრილობით ქვეყნის დასრული მოსახლეობის უმრავლესობის ხელმოწერების საფუძველზე და ეს დადგენილებები სრულიად საქართველოს ეროვნული ყრილობა არის ქვეყანაში უმაღლესი ორგანო სამართლებრივად და მისი დადგენილებები ვრცელდება საქართველოს მთელ ტერიტორიაზე და ვალდებულია ყველა და ეს დაგზავნილია მსოფლიოში სიგნითაც გარეთაც რომ დაემორჩილოს ქართველი ერის უმრავლესობის ის გამოხატულ ნებას და ხარში დადგომოდა იმ ძალას, ვინც ქართული ერის ნებას წარმოადგენდა და არა იმ დიქტატორებთან და უზურპატორებთან რომლებიც ქვეყანას უპავენ და იღებდნენ იმ კანონებს და მათთან ხელშეკრულებები ფორმდებოდა გარეთაც და შიგნით რომელსაც იურიდიული სამართლებრივი ძალა არ აქვს და საკითხი რომ გადაწყდება აი ეს კონსტიტუციის ცვლილებების შევარნაზე და მოყოლებული 2002 წლიდან მოყოლებული დღემდე ამას ყველაფერს ძალა აქვს დაკარგული. იურიდიული ძალის არ მქონია საერთაშორისო სამართლის ჩვენი სამართლის შესაბამისად. და მე კიდე დავსხდებით ყველასთან ერთად, გარედანაც და შიგნიდანაც. დავიანგარიშებთ ერთი ვის რა ფულები შემოვიდა აქ, ვის რა მოხმარდა და სინამდვილეში აქ რა იყო, როგორ იყო და ვინ ვის დაეხმარა და საიდან რასაც გაიზიდა, ვინ გამდიდრდა, ვინ გაღარიბდა. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე რა აღმოჩნდება ერთი სიტყვით ვისვისი ვალი აქვს და ვინ ვისი მეგობარია და ვინ არის სინამდვილეში ჩვენი მეგობარი და ჩვენი ძმა. აი ამ კანონს მინდა შევიხო რომელიც ძალიან დაგვიანებულია. აი საქართველოს რო რეალურად ეროვნული ხელისუფლება ყოლოდა და ქრისტიან მართლმადიდებელი ხელისუფლება ყოლოდა ამ დღეში არ იქნებოდი ქართველი. და ამ მდგომარეობამდე არ მივიდოდა სიტუაცია. რა ხდება? იძულებულები გახდნენ რეალურად გარედან ქართულის განაჩენი გამოტანილი გვაქვს. რომ ვერ შეძლეს ჩვენ ომში ჩავრთულიყავი და ჩვენი ერისთვის დამღუპველი სანქციებზე ხელი მოეწერა არსებულ ფაქტობრივ ხელისუფლებას. ამის გამო ყავთ მათ ის ძალები, ვინც ამაზე ხელს აწერენ. სული გაყიდულია ან რაღაცეები თყავთ ისე დაჭერილი რომ მათ ამ საქმეში იყენებენ და მათგან დაბრმავებულები კიდე სხვადასხვა ძალები თუ პიროვნებები რომ ისინი მოიყვანონ რო ქვეყანაში სიტუაცია აერიოს აქ სამოქალაქო დაპირისპირება უბედურეს კანონი ხო რა თქმა უნდა მათთვის მძიმე დარტყმა იყო ამ ხელისუფლებისგან მათზე მათ აგენტურაზე აქ წარმოადგენს იმიტომ რომ ამ ხელისუფლებას ჰქონდა ინფორმაცია და ეს ყველა დღედაღამით ხედავთ რა ის უნდა ამ ინფორმაციის ქონას
სახში როზის ადამიანი და ტელევიზორს უცხერის ვინ გამოდიან სხვადასხვა არქივებში სადაც გინდა გამართულ რეალურად აქ ეს მზადდებოდა და ეს მზადდება ამათი დამხობა და იმათი მოყვანა ვინ ქვეყანასაც აურევს და იმ სოდომელების ინტერესების სასარგებლოდ რუსეთსაც შეაჯახებს და სატანას შესწირავს ერთ სიტყვიდან რა ეწერა იმ კანონში ის რომ გამჭვირვალე უნდა ყოფილიყო ეს თანხები რომ მოდის გარედან ვის თან მიდის და რას ხმარდება ეს რეალურად იმას ხმარდება რაღაცები შემოდის იმისთვის რომ კარგ საქმეს მოხმარდეს მაგრამ ვიღაცები ჯიბეებში იდებენ სულ საქმეებში იდებენ რაღაც თანხები შემოდის იმისთვის რომ კარგ საქმეებს მოხმარდეს რეალურად ვიღაც ავანტყოფს მოხმარდეს რაღაც გაკეთებას მოხმარდეს და არის ესეთი ისინი თანხები და აქ ორგანიზაციები რომ იმისთვის შემოდის რომ ქვეყანა აურიონ ქართველებს აგინონ სულ შეაფურთხონ დღედაღამე ისტორია გვიყალბონ ჩვენი მეფეები და წინაპრები მასხრათა იგდონ ბოდიში და პრეზერვატივებზე ახატონ მათი სურათები აქ არეულობები მოამზადონ სექტანტები მოგვიმრავლონ ქართველების გამყიდველები მოგვიმრავლონ მომავალთაობა ფაქტიურად გაგვიწირონ და ეს პროცესი დიდი ხანია დაწყებული ამათი ამოქმედება არის დაწყებული ძალიან სერიოზულად საქართველოს დენტის კასრზე ზის და ყოველ წამს არის იმის ცდელობა რომ მიუნთოთ და აქ სიტუაცია აფეთქდეს საქართველოში და ამ კანონის მიღება ამიტომ უნდა რომ ეს გარკვეულიყო და ვიღაცები შეეზღუდა ეს ის ძალები ო რა თქმა უნდა პირველ რიგში თავის თავზე ფიქრობს თავიანთ ოჯახზე თავიანთ ქონებაზე და იმ ყველაფერზე რაც აქვს მაგრამ ნუ ისე გამოვიდა რომ ამით ქვეყნის გადარჩენის საკითხიც უწყდებოდა რა რუსეთთან არ ვეჯახებით აქ სანქციები ჩვენი ქვეყნის დამღუპველი სანქციები არ მივიღეთ რომ იგი ყველაფერი უმრავლესობა ეს რაც პირველად საჭიროების შინია იქი რუსეთიდან შემოდის და მასზე ვარ დამოკიდებული და იქ არ დაგვაუწყეს მილიონზე მეტი ქართველია იქ ცხოვრობს და იქიდან არჩენს აქ საქართველოში ოჯახი აი ეს ამაზე რომ ხელი არ მოაწერა, ამიტომ ეს მოხდა და ნუ გავიგე რომ ეს ის გაუტანია ეხლა. მე მესმის რა სიტუაციებიც არის. აქ არის საქართველოსი ძალიან საშიში მდგომარეობა, ძალიან საშიში მდგომარეობა. ეს ძალები ღმერთ მაქნას რომ გაჩერდნენ, დამშვიდნენ, აი ამ კანონის გატანამ გააჩეროს, მაგრამ რაღაც არ მგონია, იმიტომ რომ ჩვენ ხო ხედავთ გარედან კეთდება განცხადებები ამერიკის შეერთებული შტატების უმაღლესი ტრიბუნიდან კეთდება, ხო? ვინც გამოდის და ამერიკის შეერთებული შტატების პოზიციას ვინც აჟღერებს რა ქვია იმ ახალგაზრდა ბიჭირო ნეტ პრაის ის გამოდის და ის რეებს გეუნება და თავად იქ ისეთი კანონი აქვს ეს იმეების აგენტების შესახებ რომ დახურეთასაც კი თვალეწინებს ციხეს და ისეთი და ამათმა ფაქტიურად მართლა გამოასაჭურის ეს ამ ქართულმა ოცნებამ გადააალიბერალეს და იმის მიღებაზე აი მაგას თუ მიიღებთ ესე ისე იქ ქართველი ერის ნებას ისო განვითარებას და იმას ამხელა სიცრუეს ამხელა სიბილწეს იქიდან აი ამ ჩვენთვის სათაყვანებ დემოკრატიის შუქურა ამერიკიდან გველაპარაკებიან დღედაღამ და იგი რა პროცესებით მიდის და ის და კანონებით მიდის დღედაღამ ღამე ხომ ხედავთ და იგივე ევროკავშირი ავიღოთ და ევროკავშირის პირველი პირები და აქ ესენი გამოდიან ხელისუფლება და კიდე ვიღაც პიროვნებებზე ლაპარაკობენ პიროვნებები კი არ გამოდიან იქიდან თლიანთ ის სტრუქტურები ევროკავშირის, ევროპარლამენტის, ამერიკის შეერთებული შტატების, იმ ნატოსი. ისინი გამოდიან თქვენს და ჩვენს წინააღმდეგ. უკრაინა ჩვენი მეგობარი, ისინი გამიმის ხელისუფლება გამოდიან. მე აქ ერებზე და ხალხებზე, უბრალო ხალხზე არ მაქვს საუბარი, რომლებსაც იქ თვითონ იქაც წირავენ, ამერიკაშიც, ევროპაშიც და უკრაინაში ხო ხედავთ რა ცოდვა და უბედურობა წრიანებს. იქიდან აგვაქვს ეს განაჩენი გამოტანილი და ხო გააჟღერეს აქ ხო სქეს რომ ეს კანონი რომც გაიწვიონო მორჩაო ამათი საკითხი გადაწყვეტილია უნდა დავამხოთო და ეს პროცესი გაგრძელდება ლოგიკურ დასასრულამდე ვიდრე აქ სიტუაციას არ აურევენ ნაირ-ნაირი გეგმებია რა ქვია მოგონილი და მოზდით თავში აზრად და აქ მათ წარმომადგენლებსაც აქვთ იმის უფლება მიცემული მათგან რომ იწვიან დაბრო მაღაზი მიცემული რომ რამე მოიფიქრონ ისეთი რომ სიტუაცია აფეთქდეს და რაც გინდა ის მოუფიქრებიათ, გინდა საკუთარი მრევლი ჩახოცონ და თქვენ დაგაბრალონ.
და რავი ნაინაირი რაღაცებია მოსალოდნელი. ჯარს მოუწონ პროვოკაცია, პოლიციას მოუწონ პროვოკაცია. სტრუქტურებში ყავთ მით უმეტეს ესეთი ისინი, ხო, გამყიდველები. რომელსაც თანხების გადაუხდიან, ვიღაცები ყურებით ყავთ დაჭერილი რაღაც ძველი საქმეები, სააკაშვილი დროს ხო იყო ეს ფარული ისინი რო იყო ნაწილი რო ბოჭკებიან თუ დაწვით. გაუფლებით დაწვით ჯერ, მაგრამ ეგეთი ისინი უამრავი, იმიტომ საკვირველია ისინი, ვინც ნაციონალებს ებრძოდნენ დრესმის ხარეზე გადავიდნენ და აი ამ ძალების ხარეზე გადავიდნენ, ვინც მათი დაუძინებელი მტრები იყვნენ და ეს ან თანხის ბრალია, ან რაღაცები შეპირდნენ თანამდებობები. ან კიდე ყურებით უჭირავთ რაღაც თუ იმის გამხელი შიშით, ესენი იძულებულები არიან, რომ ეგრე მოიქცნენ, მოაწერონ ხელი საკუთარი თავის, საკუთარი ოჯახის და საკუთარი ერის დაღუპვას. ვიღაცებს თუ გონიათ ეს კიდევ ერთხელ გააცრებ. აქ თუ სიტუაცია აირია, ვერსად ვერ გააცრებ, გააცრებ, დაგაბრუნებენ და სამაგალითოდ დაგჯდიან. ჩამოკიდებენ ქუჩაში იგრუშკებით. და თელ ქართველებს ზედ მიგვაყოლებენ, ისეთი ძალების მოსვლაზე აქ საუბარი. ზელენსკი და მისი ის ხელისუფლება ანგელოზებად მოგეჩვენებათ და სააკაშვილის რეჟიმის გაკეთებული 64 მოგეჩვენებათ ისეთი რაღაცებია საქართველოში დაგეგმილი და განახორციელებენ კიდევაც ამას თუ გონზი არ მოვალთ და თუ ერთად არ დაუდგებით ქართველი იქ სხვადასხვა ვარიანტებზე რომ საუბრობთ 21 წლების დროს რა მოხდა რაც შეიძლება მოხდეს კიდე განვითარდეს თუმცა სხვადასხვანაირად შეიძლება პროცესები განვითარდეს, მე არ ვიცი, მე არ ვარ წინასწარმეტყველი, მე ვარ ჩვეულებრივი ადამიანი და უცხერი ვარ ამ პროცესებს სხვადასხვა ტელევიზიებში გადავრთავ და ყველა პოზიციას უსმენ, რომ გავარკვიო სიმართლე. დასავლურ ტელევიზიებში ფაქტიურად აქ არსებულში ფაქტიურად სიცრუეა მარტო და ხალხის სიბნელეში როგორ ამყოფონ იმის პროპაგანდა, აგიტაცია მიმდინარეობს. არის საქართველოში, რომელსაც ეს დასავლური ეს მედიები და ეს ძალები მასხრად იგდებენ და ებძვიან ალტინფო, სადაც უფრო მეტ სიმართლეს საუბრობენ, რაც ხდება სინამდვილეში აქ და მსოფლიოში. და არის რუსული არხები და ყველაზე გადართეთ და გადმორთეთ, რომ რაღაც სიმართლე გაიგოთ და ერთ ვიღაცის იმაზე არ იყოთ დამოკიდებული, რომ გაარკვიოთ რა ხდება. ესე როგორ შეიძლება, რომ ამდენი ადამიანი გამოვიდა ვიღაცა გაყიდულების დაძახილზე, ესე ბრმა, როცა იმ კანონში ის რაღაცეები, რაც მათ ჩაშურჩულეს ყურში, რომ ემის უფლება აღარ გექნებათ, დაფინანსება აღარ გექნებათ ავანტყოფებსო, უნივერსიტეტებსო, იმებს აგენტებად გამოგაცხადებენ სტუდენტებს, აი რაღაცეები რო არ წეწერა, ისე დაიჯერეს. და ესე გამოვიდნენ, გამოიყვანეს ამ გაყიდულმა ძალებმა, მათგან შეცდენილმა რჩეულებმა. და ჟივილ ხივილით, წაშფანდურით ქვეყნისთვის, საქართველოსთვის სასიკვდილო განაჩენის გამოსატანად, ღვთის დასაგმობად და უფსკულში გადასავარდნად. აი ამისთვის გამოვიდა ეს ხალხი. და მე ამ ყველაფერს უცხერი ვარ და ვიცი რა რა შეიძლება მოხდეს მეთქი, ამიტომ ვისაუბრე. ყოველ წუთსა და ყოველ წამს არის იმის საფრთხე, რომ აქ სიტუაცია აფეთქდეს. იმის შანსი არის, რომ დამშვიდდეს და ამაზეც ვისაუბრებ როგორ. აი იგივენაირად სოფლიოში. ყოველ წამს, ყოველ წუთს არის მოსალოდნელი, რომ ის დიდი ბომბი აფეთქდეს, რაც დედამიწაზე ჰაერს დაწვავს, ან დედამიწას ასკოლკებად აქცევს. ან უბრალოდ მკვდარ პლანეტად აქცევს. ხო და ერთ-ერთი რა მოვლენები შეიძლება განვითარდეს, ვიღაცამ შეიძლება ხელები ასავსავოს, არა არა ეგ არ მოხდება, ეგრე არ იქნება, ეგრე მოხდება და ეგრე იქნება. ანუ ერთ-ერთი შესაძლო ვარიანტი მოქვს საუბარი. ჯერ ერთი 99 წლიდან ჩართული ვარ პოლიტიკურ პროცესებში და გაცნობილი ვარ ჯერ კომუნისტების დროს რას მოღვაწეობდა ქართული მწერალი, საზოგადო მოღვაწე, საზოგადო კაცი, ნუგეშის მცემელი, ეროვნული ადამიანი, განსვენებული აკაკი ჯორჯაძე, ნათელი მის ხსოვნას და არ დავიწყება მის ამ ნაკეთებ საქმეებს და დანატოვარ ამ უშველებელ საუნჯის, შეუფასებელ საუნჯის. და იქიდან მოყოლებული მე დღემდე არა ეგ არ მოხდება, ეგრე კი არა შვეიცარია ვიქნები ჯერ კიდე შევარნადე დროს.
არა რუსეთი ჩვენი მეზობლის მეზობელი გახდება, ხო მართალ მაგაში მართალია აღმოჩნდით გვიღიარა აფხაზეთისა და სამაჩაბლოს დამოუკიდებლობა. აი მაგაში მართალია აღმოჩნდით. აი ესე იქნება ჩვენ იქ ნატოში შევარდ ვიღაც წინასწარ მეტყველები რაღაცებს ბოდიალობდნენ დღედაღამე ქართველებს, დღეს ერთ პლასტინკას თავაზობდნენ, ერთ წინასწარ მეტყველებას, მეორე დღეს მეორე წინასწარ მეტყველებას და ასე შემდეგ და ჭკუის დამრიგებლები ვიღაცები, ეგრე კი არ იქნება, ისე იქნება, ნატოში შევალთ, ევროკავშირში შევალთ, ისინი ჩვენი ძმები და ჩვენი მეგობრები არიან, დღედაღამე ჩვენზე წუხანდა ჩვენზე და დღემდე ხო გრძელდება, აი ევროპულ ოჯახში იქ არის ჩვენი ხსნა და იმ ევროპული ოჯახიდან განაჩენი გოგოს გამოტანილი და იმ ევროპაში დღეს სოდომური და სატანური სული ზეინობს იქ, ვინც კი ზნეობრივია და ვისაც ოჯახი უყვარს და ღმერთი უყვარს, ყველას დევნია რომ იცოდეთ იქ და უკვე მათ მასიურად სახელმწიფო იმებს თუ სკოლებში თუ ბაღებში ეგ პედოფილები და სქეს გადახრილი თვითონაც როგორ გაუგიათ უკვე მარტო ის კი არა ქალია თუ კაცი კაცია რომ ვაბ საერთოდ რა ცხოველია ის როგორ გაუგიათ იმდენაი რაღაც გენდერი რაღაც სისულელეები რომ მოიფიქრეს რა ვიცი და იქიდან 30 წლის განმავლობაში რაც საქართველოს დამოუკიდებელი გახდა ჯართის ფასად გავაყიდნენ შევანაძეს პირდაპირ ხელი მოაწერინეს სავალუტო ფონდმა მსოფლიო ბანკმა და იმათმა რომ ეს რაც იყო აქედან ჯართის ფასად გაყიდულიყო ამ ხელა უშველებელი სიმდიდრე რაც ჩვენ აქ შეგვეძლო რომ გვეწარმოებინა ქართველებს და უძლიერესი ქვეყანა ყოფილიყავი და ამის პროგრამა მაშინაც დადებული ჰქონდა ბატონ აგაგის როდესაც ეს სისტემა ინგრეოდა შეთავაზება მოხდა ქართველებს მაგრამ მაშინაც ხელი აუქმნიეთ და ეხლაც დღემდე ხელს უქნევთ მის შეთავაზებულს იმ გზას გამოსავალს რაც არის საქართველოს ნეიტრალიტეტი განსაკუთრებული სტატუსით არ ჩრდილოეთი არ დასავლეთი აშშუ ნატო თუ სხვა არამედ ყველასთან თანაბრად კეთილმეზობლად იზოლაციაში კი არაო ჩვენი თავი ჩვენად გვეყუდნოდეს და ყველასთან თანაბრად კეთილმეზობლად საქართველოში ქართველი ერია მასპინძელი რომ ეს ნეიტრალიტეტის საკითხი რო გადაწყვიტო აქ ქართველი ერი უნდა იყოს მასპინძელი აქ მართლმადიდებლობა უნდა იყოს სახელმწიფო რელიგია რო შენ გარანტი იყო მსოფლიოში რომ ნეიტრალური იქნები და ყველას ინტერესებს თანაბრად დაიცავ და შენ სახელმწიფო ინტერესსა პირველ რიგში დაიცავ და უამრავი სხვა რამ იქ წერია და რადგან სულიად საქართველოს ეროვნულ უმრავლესობის ხელმოწერებით არის ეს გამყარებული სამგზის და სულიად საქართველოს ეროვნული ყრილობის დადგენილებით არის გამყარებული მაგრამ არაო დღემდე ხელის აქნევა ხდება იქით მიდის ყველაფერი თუ ამ საბუთის გამოყენება არ მოხდა ან ხელისუფლებისგან ან არ შევიკარით ქვეყანაში არსებული ჯანსაღი პოლიტიკური ძალები თუ ასე შემდეგ ძალები თუ პიროვნებები და არ გავერთიანდით ამ იდეის ამ საბუთის ირგვლივ და არ მოვითხოვეთ ამ საბუთის საკითხის გადაწყვეტა ამას აქვს სამართლებრივად საერთაშორისო სამართლის იურიდიული ძალის მქონია ჩვენი კონსტიტუციით უმრავლესობის ნება არ იუზენა ეს თვით კონსტიტუციაზე მაღლამდე ამაზე ხელი აქვს ერთს მოწერილი ისე კი არა უნაში რაღაც საგდებენ და რო ვერ ციგებ მე ვის ხმებს საით მიათვლი თავფურცელი აწერია და რაზეც ხელი მოაწერა იქ გვარი სახელი და იმ ყველაფრით ატრიბუტებით ხელს აწერს ერთ ნაგლეჯზე მოაწერეთ ხელი და აბა თუ არ აღმოჩნდება რა ქვია იურდიულ ძალის მქონე შენ სასარგებლოდ ან შენ სატინააღმდეგოდ გინდა საერთაშორისო სამართლის პირობებში და გინდა ჩვენი კანონმდებლობის პირობებში აი ესეთი უნიკალური დოკუმენტი გვაქვს ახალ-ახალი ველოსიპედების გამოგონებას ფიქრობთ ცდილობთ აი რა გვეშველება 24 წამდე როგორ მივახციოთ რომ ეს იქნებ როგორღაც შევცვალოთ და აი კონსტიტუციაში ნატო გვიწერია და 1000 ეს ვალები დაგვადეს და ვაი და უი და აი არჩევნები ჩატარდება და აი მე მოვალთ აი ვინ მოვა ჯერ 24 წლამდე მისასვლელები ვართ კაცო და თუ იქ მე ისე იქნება რომ იმ 24 წელს რეალურად ქართულ ძალებს ჰქონდეს იმის შანსი რომ გავიდნენ და მოხვდნენ ცირედით მაინც კი ბატონო მაგრამ აი ნახო ჯერ იქამდე ყოველ წამსარი აქ მოსალოდნელი და მსოფლიოში მოსალოდნელი დიდი უბედურობა მეთქი ამის თქმა მინდოდა მსგავსებით 21 წელთან იმიტომ აქვს მსგავსება რომ აქ თუ ეს სიტუაცია აირია აგე რაკედან რუსი ტურისტებიო რომ არ გინდოდათ ამ ოპოზიციას მიდიან ოჩერიდები დგას ეხლა გაგიხარდით გიხარიათ კი ბატონო ეგ რას ნიშნავს აგე იქ სამაჩაბლოში თუ არ ვცდები წეგანის საუბრობდნენ რომ იქ მობილიზება ხდებაო ეს რას ნიშნავს ინფორმაცია ესე იგი რეალურად საფრთხეა იმისა რომ აქ სიტუაცია აირიოს
და აქედან მეორე ფრონტის საკითხები რუსეთის წინააღმდეგ გადაწყვეტეს. 21-ში როგორი? საქართველოს გამოაცხადა, აქ იდგა ოკუპანტი ჯარი ინგლისისა, საფრანგეთის, ეგენი გვასწრნენ თავზე, როჩილდები ისხდნენ ბათუმში და იქიდან მართავდნენ ამ ქვეყანას. ჩვენი ტერიტორიები გადასცეს სომხეთსა და თურქეთს, რომელიც ბრძოლით დაიბრუნა მაზნიაშვილმა და ქართულმა ჯარმა. უკან გამოგუდევნეს და იმ ინგლისის ჯარს რატო საკვირველია, რატო არ ასრულნეს ქართველებმა კუდი თქვა. ეგეც ძალიან საინტერესოა რა, ისეთი ბერკეტები აამოქმედა მაშინ ჯორდანიას იმ სისტემამ და იმ ძალებმა, ვისაც ოკუპირებული ჰქონდა მაშინ ჩვენი ქვეყანა პოლიტიკურად. ხო და მე ისე მოხდა, ისე წავიდა, რომ იძულებულები გახდნენ, რომ საქართველოს გამოეცხადებინათ სამხედრო მიუმხრობლობა. ჯორდანიას ხელისუფლებამ ხელი მოაწერა, კონსტიტუციას ჩაიწერა კანონით, რა ერთ სიტყვით. და აფხაზები და ოსები, რომლებიც მაშინ დამოუკიდებლობას ითხოვდნენ, როგორც კი ამაზე ხელი მოაწერა ჯორდანიას ხელისუფლებამ, არა, აღარ კაცოთ, აღარ გვინდა დამოუკიდებლობა ისევ საქართველოს შემადგენლობაში გვინდაო. და პროცესმა დაიწყო დამშვიდება, მაგრამ იგივე აინტერესებდა, რასაც დღე დასავლეთს რუსეთთან მიმართებაში, მის დაუძინებელი მტერია. და ამ ჯორდანიას ხელისუფლებამ შავ ზღვაში შემოუშვა ინგლისისა და საფრანგეთის ფლოტი და მათი ჯარი რუსეთის საწინააღმდეგო. ამას მოყვა მაშინ რუსული არმიის შემოსვლა, წითელი არმიის შემოსვლა და საქართველოს ოკუპაცია, გასაბჭოება. და ამას მოყვა ის, რომ როგორც კი შემოვიდა ეს ინგლისი და იმათ უდამოძრუებულები გარბოდნენ და ზედახტებოდნენ ჯორდანიას გამყიდველი ხელისუფლება. და ისე გაიცნენ და აქედან უშველებელი სიმდიდრე ნაძარჩვი გაიტანეს და წაიღეს და იმათი წარმომადგენელი სალომე, სალომეა იქიდან რა განცხადებებს აკეთებს პირდაპირ ანტიქართულ, ანტიეროვნულს, პირდაპირ აი კვალიფიკაცია, რომ ერის ღალატი. მაგის იმპიჩმენტის საკითხი უნდა წყდებოდეს და აქ რო ჩამობრძანდება წინასწარი მოთავსების საკანში მაგის გადაყვანის საკითხები უნდა წყდებოდეს. რომ იქიდან ცეკვავს, რომ ქართველებს აქ თავი მოგჭრას, რომ აქ სიტუაცია აურიოს, თავს იწონებს იმ დიდ ჰეროდესთან, აშშ-თან და ევროკავშირთან, ინგლისთან და საფრანგეთთან, ვისი მოქალაქეც არის და ვისი აგენტიც არის. აი ამას აკეთებს ის. და აქეთ მიდის ყველაფერი. და იგივენაირად შეიძლება მოხდეს. ესენი გაიქცევიან, ვინც გვაქეზებენ ეს დასავლური ძალები და მათ მიყვება დანარჩენები და შეგვატოვებენ ჩვენ ქართველებს. და მე შეიძლება აქ სისხლის ზღვარ წავიდეს, ვიღაც პროვოკატორები გამოხდნენ და იმ რუსი ჯარს რაღაცეები ესროლნენ, კი იმათაც ბოთლები ესროლნენ, ცეცხლი მოკიდებული, ცეცხლი მოუკიდონ და აქ მე ისე აირიოს სიტუაცია, რომ ღმერთმა დაგვიფაროს. აი ეგ შეიძლება განვითარდეს მდგომარეობა. იქით მიდის ყველაფერი, ისეთი მდგომარეობა იქმნება დღეს საქართველოში სამწუხაროდ. საბედნიეროდ კი მე ამას ნიშნის მოგებით კი არ ვსაუბრობ, რეალურად გამოსავალი არსებობს, ხელში გვიჭირავს, ხელს უქნევთ, არა არას ვიძახით და რაღაცა ისეთ რაღაც სულელურ რაღაცა ოცნებები რო გვაქვს, რომ აი ნატო და ევრო სადაც მაგის შანსი არ არის და რომ მიგიღონ კიდე ეგ არის ქვეყნის დაღუპვის საბოლოოდ გაფორმება, ან ნატოში ან ევროკავშირში რომ მიგიღონ. ჯერ ერთი მაგხელა გეოგრაფიულად სხვაგან ვართ. რა რანაირად ვართ ჩვენ ქართველები, ევროპელები, თუმცა აქედა რო არიან ყველა, ეგ კარგად ვიცით და თავის ქალები აღმოაჩინეს და ჩვენი დამწერლობა განსხვავდება აბსოლუტურად ყველა დამწერლობის სტრუქტურისაგან. ჩვენი თავის ქალის სტრუქტურაც კი განსხვავებულია. ეს ჩვენი რანაირად ვართ გეოგრაფიულად, ჩვენ უფრო კავკასიელები ვართ ჩვენ. ერთგვარი შეფარული კონტინენტია კავკასია. არც აზიელები ვართ და არც ევროპელები ვართ. თუმცა ესე რომ გავავლოთ, ის უფრო აზიის ხარისკენ არის საქართველო, მაგრამ ჩვენ ვართ კავკასიელები და ჩვენ ვართ ქართველები საქართველო. და არა ვიღაც ევროპელები. და არ უნდა გვინდოდეს იქ წასვლა, სადაც ქრისტიან მართლმადიდებლობის და ეროვნულის დისკრედიტაცია და მოკოლა განადგურება მიმდინარეობს კანონის დონეზე და აქაც მაგ კანონებს ვიღებდა ვაღებინებენ რა რეფორმები და კანონებია გატარებული და კონსტიტუციაში ჩაწერილი 1500 გვერდიანი ასოცირების ხელშეკრულება და 12 პუნქტიანი
დავალება პატარა ბავშვებივით რომ მოგწეს, რავი, რაც არის, დამცინავ იმაში, რომ დაფცინიან იქიდან, მას ხაც რო გიგდები. იქიც რა არ არის გამოსავალი, იქიც რა არის დაღუპვა. რა ეს არის მოსალოდნელი და თუ დასავლეთმა არ დაიხია უკან, არ გაიქცნი. აქ ისეთი ომი ატყდება ამ ტერიტორიაზე, გამოუშვებენ ორივე მხრიდან რაკეტებს. აქ ქვაქვაზე არ დარჩება საქართველოს. და ამ ხალხს ვეუნები, ამათს ყველას გეუნები. წარმოდგენა გვაქვს რა როლში ვიყენებთ თავს, რა ფუნქციაში. ანუ რამხელა ცოდვას ვიდებთ ერისა და ქვეყნის წინაშე, ღვთის წინაშე, ჩვენი წარსულის, ჩვენი აწყოს, ჩვენი მომავლის წინაშე და არა მარტო მთლიან კაცობრიობის წინაშე, რადგან აი აქ თუ დაიწყო ის, ეს ქვეყანა თუ განადგურდა, მაშინ იცოდეს დედამიწამ, რომ დედამიწაზე სიცოცხლე დასრულდება, იმიტომ რომ აქ აგვაქვს ის ახალი ღვთის სიტყვა, აქ არის საქართველოში, არც ადა არის, არც რუსეთში, არც ამერიკაში, მან მარტო ბომბები და კუნთებია და იქ ყველგან ეს კაპიტალისტურ მევახშური სისტემაა და აქ ჩვენ მივიღეთ ქართველმა ერმა ის ახალი ფორმაცია, მართვის სისტემა, რითიც არის შესაძლებელი ამ კაპიტალისტური მევახშურის ჩანაცვლება, რაც ცრუ სიტყვას კი არ ეფუძნება და ფულის პრიმატს კი არ ეფუძნება და უზნეობას კი არ ეფუძნება, არამედ უფლის ჭეშმარიტ სიტყვას ეფუძნება, ზნეობას ეფუძნება, ქრისტეს ათმცნებას ეფუძნება. კანონები ეროვნული ცნობიერებისკენ შემობრუნებას და შესაბამისი კანონების მიღებას ეფუძნება და მომავალი ეროვნული სახელმწიფოებისა მთელს დედამიწაზე. ეს ურთიერთობები დღეს რო ეჭამთ, ერთმანეთს ჭამთ ქვეყნები, ეს უნდა დამთავრდეს, რომელიც ამ ანტისიტყვით, რომელიც გამეფებულია ეს ანტიქრისტე, ანტისიტყვა, კანონები და ყველგან ეგ ძრავი მუშაობს, ყველგან ეგ ანტისიტყვა არის დაკანონებული, დაკონსტიტუციორებული. აი ეგ უნდა შეიცვალოს იმ ახალი და ის რა, როგორ აქ არის საქართველოში ეს ერები, ადამიანები და ერები ერთმანეთის ჭამიდან გადავიდეთ რეალურად ერთმანეთის დახმარებაში, სუვერენიტეტის ხელშეწყობაში, მრავალფეროვნების შენარჩუნებაში, რითიც ვართ ლამაზი დედამიწა, რითიც ვართ ლამაზი საქართველო და თითოეული ადამიანი, თითოეული ოჯახი. აი ამაზე არის საუბარი, ეს ყველაფერი გვაქვს და თუ ამაზე ჩვენ უარს ვიტყვით ქართველი, ჯერჯერობით ცუდი ნიშნები იდება. თუმცა მე მინდა ამით ვთქვა, მაგრამ მე ამ რაღაც ფანატიკური ოპტიმიზმი გაჩენისთვის არ ვამბობ, რომ ვინმე რაღაც ფანატიკური ოპტიმიზმი გაუხდეს. რაც უფრო ვახლოვდებით ჩვენს დაღუპვასთან, მით გადარჩენის შანსებიც იზრდება, რომ იქნებ აქეთკენ მოხდეს, ღმერთისკენ მოხდეს, ეროვნულობისკენ მოხდეს, მოტრიალება ამ გზააბნეული ერისა, ხელისუფლებისა, პოზიციისა, ოპოზიციისა და ყველას, ვინც კი აქ ამ ქვეყანაზე ვცხოვრობთ. ან ისევ ძალაშია. ჩვენ არ ვიცით უფალს რა არის გადაწყვეტილი. განაჩენი გამოტანილი გვაქვს თუ არა გვაქვს გამოტანილი. ადამიანს, ერთ თუ კაცობრიობას, ეს არ ვიცით. სანამ ცოცხლები ვარ, სანამ თავში სიკეთე გვიცნობიერდება, ვიდრე არის ეს უძვირფასესი დანატოვარი, ბატონი აგის, საბუთების სახით, ვიდეო მომართვების სახით, გაზეთებში ნაბეჭდის, ნახაზის, უშველებელი ინფორმაციის სახით. ეს გამოვიყენოთ, ვიდრე ამის დრო გვაქვს, წამზომი ჩართული, არავინ არ ვიცით ღმერთს სადა აქვს ამისთვის წერტილი დასმული, რომ სადამდე გვაქვს დრო, სადამდე გვაქვს ვადა. ამიტომაც ვიჩქაროთ და ნუ წამოუწვევით და კიდე რაღაციების იმედი ნუ გვექნება, რომ აი მოიცა კიდე ცოტა ხანი ჩემ თამაშს ვითამაშებ და მერე შევხედავ რა იქნება და როგორ იქნებაო. არავინ არ ვიცით რა იქნება და როგორ იქნება. სანამ პირში სული გვიდგას, ეს საქმე უნდა ვაკეთოთ და ჩვენ კიდევ ერთხელ დაგვარწმუნა აი ეს მართალი სიტყვის წარმომადგენლები, სულიად საქართველოს ხსნის ეროვნული ფრონტის წარმომადგენლები, საქართველოს ეროვნული სახელმწიფოებრივი პოლიტიკური გაერთიანება მძლეველის წარმომადგენლები, ეროვნული თანხმობის კომიტეტის წარმომადგენლები, სულიად საქართველოს ეროვნული ყრილობის დადგენილებათა აღმასრულებელი საბჭოს წარმომადგენლები და პრეზიდიუმის წევრები, რომ ჩვენი გაჩერება არ შეიძლება, თორე ჩვენს ქვეყანას უკარგავთ უკვე, ჩვენს ქვეყანას უკარგავთ, ციცოცხლეს უკარგავთ, მომავალს უკარგავთ, რომელიც დღეს წინ ყავთ აფარებული და აბრძოლებენ იმისთვის, რომ ქვეყანა დაიღუპოს, ისინი დაიღუპონ, ამ ქვეყნის მომავალი ერთხელა და სამუდამოდ დაიღუპოს და დედამიწა ციცოცხლე დაიღუპოს და დროზე გონს მოდით, შეცვალეთ ეს პოზიცია, შეინანეთ, მოინანიეთ,
დღეს სხვა დროა, სხვა ჟამია, განკითხვა. მოვლენა, ჟამია. თქვენი ესე გამოჩენა ჩემთხოვით არ ხდება მთელ დედამიწაზე და აქაც საქართველოში. რომ ვინახართ, ნიღბები რომ ჩამოიხსენით, რომ ქართველმა ერმა დაინახოს, ვინ ხართ და რა გინდათ და როგორ გინდათ. სინამდვილეში. ამიტომ კეთდება და ღმერთი გვიცქერის და გიცქერის პირველ რიგში თქვენ, ვინც აცდინთ მის ცხოვრებს, მის სამწყსოს, ვისაც გევალებათ მისი დაცვა და არიცავთ. და ვინც გლებთან ერთად ჭამთ ამ სამწყსოს ქრისტესგან დატოვებით. ვაი თქვენი ბრალი თუ გონს არ მოხვალთ სასწრაფოდ. იქნებ კიდევ გაპატიოთ უფალმა, იქნებ კიდევ შეგინდოთ უფალმა და იქნებ შეგინდოთ ქართველმა ერმა, ქართველიერი ჩვენ ვიცით როგორი შენდობია. ყველას მით უმეტეს შანსი გვაქვს, სავლე იყო ქრისტიანებს ხოცავდა, ათასნაირად სჯიდა, მაგრამ მერე ქრისტე გამოეცხადა, ქრისტიანი გახდა და ქრისტიანები მალავდნენ, რომ მის უფროს ახლა ის არ მოეკლა და მოციქულთა სწორად ითვლება ქრისტიანულ სამყაროში, მართლმადიდებლურშიც. და წმენის სიმბოლოდ ითვლება ეს ადამიანი მთელ საქრისტიანო სამყაროში. და ეს შანსი დღეს ყველას აქვს ღმერთისგან მიცემული. საულე იქცეს პავლედ, ერის მტერი იქცეს ერის მოყვარედ. თავის შესაძლებლობები იმ დასავლეთში იცნობს ხალხს თუ ჩრდილოეთში იცნობს თუ ჩინეთში თუ სომხეთში თუ აზერბაიჯანში თურქეთში. გამოაყენოს ამ ქვეყნის კეთილდღეობას და არა ამ ქვეყნის გაუბედურებას. და თანხა აიღოს ქართველი ერისგან, საქართველოსგან მისთვის მსახურებაში, სხვადასხვა თანამდებობებზე. რაც თანამდებობებსაც ერი და ქვეყანა მას ჩააბარებს და არა ერისა და ქვეყნის გაუბედურებით. სისხლისა და ცრემლის ნიაღურებიდან ამოღებული ფულით რომ კარგად გძნობ თავს, ამირჯულ დამთავრდა დროში. ღმერთს სხვა რამე აქვს ჩაფიქრებული. თუ გონს არ მოვალთ სასწრაფოდ, ჩვენც და კაცობრიობას, ეს კარგად დავიმახსოვროთ. მაგას მნიშვნელობა არ აქვს, მე გაბრიელ დაღელაშვილი ვარ, უბრალო ადამიანი ვარ, გლეხი ვარ თუ ნასწავლი ვარ თუ პოლიტიკოსი ვარ თუ უბრალოდ ჩვეულებრივი ადამიანი. რაც რეალობაა, ეგ არის და რაც გამოსავალია, რეალურად ეს დევს და ამის გამოყენებას მოითხოვს უფალი ჩვენგან. ამის გამოყენებას. ჩვენ ხო თანამდებობები და სკამები არ გვინდა კაცო. ჩვენ ვამბობთ რომ გავერთიანდეთ ამ იდეის ირგვლივ, ეს საბუთი გამოვიყენოთ, სოფლიოსაც გაცნობილია ეს საბუთი სამგზის 200-მდე ქვეყანას ყველა საერთაშორისო ორგანიზაციაში გაგზავნილია, წყალი აქვს პირში ჩაგუბებული, იმიტომ რომ ამას ისეთი ძალა აქვს, რომ ვერაფერს ვერ იწვიან, რომ ამას რა ეს ქართველმა ერმა ხელი მოაწერა, რა დადგენილებებიც მიიღო სულიად საქართველოს ეროვნულ მაყურებლობამ, ძალა არა აქვს. და ვერც აქ ვერ გამოვა, ვერავინ, ვერც გარეთ და ვერც იქ, საჯარო და ვერ იწვის. თალკაში თამაშზე კი არ ვლაპარაკო. დაგვისხენ ბატონო და დაგვიმტკიცონ, რომ ქართველი ერის უმრავლესობა, რაზეც ხელი მოაწერა, რის საფუძველზე ჩატარდა სულიად საქართველოს ეროვნულ ყრილობები. ამას ძალა არა აქვს. გინდა რა ქვია, იურისტები მოიყვანონ კონუმით. გინდა კონსტიტუციის მცოდნეები მოიყვანონ კონუმით. პირდაპირ დაგვისხან, თალკარში კი არა, აი საჯაროდ. გინდა საერთაშორისო ექსპერტები მოგვიყვანონ. და აი დღეს რო უზით და ამათ მიმათი ისინი რო არიან მეხოტბეები, ბაიდენისა თუ ზელენსკისა თუ ევროკავშირის წარმომა შოლცია თუ ვიღაცეები რო ყავთ, რა ვიღარ დაგვისხნენ და დაგვიმტკიცო რომ ემას ძალა არა აქვს და ამას რეალურად ძალა აქვს. ამიტომ აქვს პირში წყალი ჩაგუბებული და სანამდვილეო გამოვიყენოთ ეს საბუთი უანგაროდ და მე ქვეყანას ემსახურეთ ბატონო, ვისაც საჩეგიძლიათ. ისე კი არა იმ თანამდებობაზე იმას რო ნიშნავენ რომ იქ წარმოდგენა რო არა აქვს რომ ადვილად მართონ და ის სფერო და ის დაწესებულება დააშლი, ვისაც შეძლეთ, ვისაც საჩეგიძლიათ ერთსა და ქვეყანას გამოადგენთ, იმაში გამოიყენოთ თქვენი ეგ შესაძლებლობები და ცოდნა და არა ქვეყნის ნგრევაში და უბედურებაში. უფალი ჭეშმარიტი სიტყვა აქ არის, ჩვენთან არის ქართველოერო. ჩვენ აქ ვართ, არსად არ გავრბივართ, ბრძოლის ველზე ვრჩებით, გვიბრძოლია ვრჩებით, მაგრამ თოფით და იარაღით არ წყდება და ვერ გადავწყვიტავთ დღეს საკითხს. საკითხი წყდება პოლიტიკურად. გონი უნდა გამოიჩინოს ქართველმა ერმა, გონი ურულად უნდა იმოქმედოს. ხერხი ჯობია ღონესა თუ კაცი მოიგონებსაო. ისეთი რამე უნდა შევთავაზოთ აქ შიგნითაც და გარეთაც მსოფლიოსაც, რომ მსოფლიო წამოვიდეს ამაზე და მე გარწმუნებ თუ ამ საკითხების საჯაროდ ამოწევა მოხდება ტელევიზიით ამ საკითხებზე საუბარი, ჩვენი წარმომადგენლობის მიწევა
მიწევა და იქ დროის დათმობა რო ამ საკითხებზე ვისაუბროთ, აღმოვაჩინოთ რომ ერთიც მზად არის და გარეთაც მზად არიან და ჩვენ იქიდან ამის შემოხმიანებებით გვაქვს ევროპული ქვეყნებისგანაც და არა მარტო ევროპული მუსულმანური ქვეყნებისგანაც და რუსეთისგანაც შემოხმიანებები არის ამაზე, რომ წამომსვლელები არიან ამაზე. მაგრამ აქ საკითხს ჩვენ წვითავთ, ვერავინ ვერ გადაწყვიტავს. ვერც ამერიკელი, ვერც რუსი და ვერც ჩინელი და ვერც ვერავინ ჩვენ გადასაწყვეტს. ერთი თხოვნა მათთან ის იქნება ჩვენი ქართველი ერის, რომ ხელს ნუ გვისლიან ქართველებს ამ საკითხის გადაწყვეტაში, იმიტომ რომ ამ საკითხის გადაწყვეტა, გადაწყვეტი თუ ვერ გადაწყდა, მათთვისაც საზიანოა. თუ გადაწყდა, ისინი წამოისუნთქებენ, მთელი დედამიწა ამოისუნთქებს. სრულიად ახალ ცხოვრების წესს კანონებს მიიღებენ ამ მევახსულ კაპიტალისტური სისტემის მაგივრად. აი ამაზეა საუბარი. უფალი ჩვენთან არის, აქ არის, ყველაფერი აქ არის. უფლის სიტყვა დადებულია, დაბეჭდილია. კანონებით უნდა დაიდოს ღმერთის სიტყვის ტახტის სატახტო ქვეყანა ხდება საქართველო, ანუ აქ იდება ღმერთის სიტყვა, ის კანონი, ის კონსტიტუცია. რაც არის ღმერთი და რაც არის ღმერთის. აი ეს ქვეყანა ვართ ჩვენ, ის ახალი იერუსალიმი, საქართველო. და ეს საკითხები წდება დღეს. ამის გადაწყვეტა ძალიან მარტივია, მაგრამ ხეცმა სატანამ ანტი სიტყვა და მისგან მართულმა ძალებმა ისე გაართულეს, რომ ძლევაი სასწაულია, რომ ეს საკითხი გადაწყვეტა. ძლევაი სასწაული იქნება, მაგრამ შეუძლებელი არაფერი არ არის. თუ ვირწმუნებთ, უფლის დიდებას ვიხილავთ. ოღონდ ამას ხელის განძრევა უნდა. ისე კი არა, რომ აბა მაჩვენე უფალო და მერე გირწმუნებო. აჰა, მეტი რა გაჩვენოს უფალმა? რა მდგომარეობაც არის აქ და სოფლიოში. ტელევიზორი ყველას გაქვს და ტელეფონი ყველას გაქვს და ინტერნეტი ყველას გაქვს. ეს ზღაპრული სარკე, ჯადოსნური სარკე, სადაც ჩაიხედავ და ყველაფერი ჩანს. რეალურ დროში, სადაც გინდა დედამიწის ნებისმიერ წერტილზე იქნები და იმ პროცესს ნახავ და ვისაც გინდა დაელაპარაკებ. ამის დროა ეს. ეს ყველას გიჭირავ. ინფორმაციის დროა, სიტყვის დროა. და ეს პროცესები ამ ჟამის მაუწყებელია და თევზები შეიძლება დამთავრდა, მერწყული შეიძლება დაიწყო და მერწყული შეიძლება ახალ მოთხოვნებს ვიყენებს, როგორც ღამის მოთხოვნას და დღის მოთხოვნას ვემორჩილებით. აქ უშველებელ რაღაცაზეა საუბარი. თუ არ ცდები 2222 წელი თუ 2022 წელი უნდა იყოს მერწყულის ეხლა, რომლის გავლენის ქვეშაც იქნება ეს ჩვენი ეს სამყარო. და ეს სხვა მოთხოვნებს აყენებს. აყენებს მოთხოვნას, რომ კბილი-კბილის წილზე უარის თქვას ადამიანმა, კაცობრიობა, ერმა, კაცობრიობა, რომ შემოვიდეს ერის მცნება აქამდე რო იყო მარტო ადამიანი და კაცობრიობა. ერის მცნება, რომ ჩვენში გაჩნდეს ენა, მამული, სარწმუნოება, ეს ცნება ისევ დაბრუნდეს. ამის დროა მერწყული. გიყვარდეს მტერიც შენიო, ამის დროა ქრისტე რო გეუბნე. ეს იმას კი ანიშნავს, რომ მტერს თავი მოაკვლეინით. და ერთ რუში შემოგაწყავენ მართლა მეორე ლოყვა მიუშვილო, იქ გაგაწყას. თავი უნდა დაიცვა, მაგრამ იმას უნდა დაანახო, აუხსნო, შენი მისი მტერი არ ახარ. ამისთვის უნდა იღვაჭო. თუ როცა საჭირო იქნება, თავიც უნდა დაიცვა, რა თქმა უნდა. ამის დროა ახალი ენერგიები მოდის და თუ არ ვიღებთ ადამიანია თუ ერია თუ კაცობრიობა, აქ ყველაფერი ჯანჯღარებს და ხო ხედავთ როგორ ჯანჯღარებს რა. და ამ სისტემის, ამ მევახშური სისტემის დედამიწაზე, დედამიწა სავაჭრო სახლად რო აქციეს და გვაქვს ნაქციები და ჩვენი საქართველო, დახლების აყირავება დაიწყო უკვე ღმერთმა, მოვლენამ, ჯამმა, უფლის ჭეშმარიტმა სიტყვამ, რომელიც მოსული აქ არის და თელ დედამიწისთვის არის მოსული, კაცობრიობისთვის, სამყაროსეული მოვლენა. ერთ რელიგიას, ერთ ერს კი არ გვეხება, ყველას გვეხება. როგორც პირველად მოსვლა არ ეხებოდა მხოლოდ ერთ ერს და ერთ რელიგიას, და ეხებოდა ყველას, მთელი კაცობრიობის წოდები გამოისყიდა. იგივეა ეხლა. მოსულია ყველასთვის, მაგრამ ერთი ადამიანისგან გაცხადდა. ერთი ერისგან უნდა გაცხადდეს. ერთი კაცობრიობის უნდა გაცხადდეს. ადამიანი, ერი, კაცობრიობა უნდა გახდეს მძლევრი, რომელსაც ქრისტე ისვავს თავის მარჯვნივ მამის ტახტზე. ბიბლიაში წერია ცოცხლად, გარდაცვალებულს კი არა, ცოცხლად და მარადჯამ არ იმის შანსი, რომ როგორც მილიონობით წლის წინ მოდიოდით ჩვენ ნებისმიერი ადამიანი, დღეს იმათი წარმომადგენლები ვართ, ვინც მილიონ წლის წინ ცხოვრობდა. ისე გაგრძელდეს ჩვენი მომავალი თაობა უსასრულობაში, გაყვეს უფალს.
და ეზიაროს ახალ ცოდნას, ცნობიერებას, ახალ ტექნოლოგიებს, რომლებზეც დღეს ჩვენ წარმოდგენად კი არ აქვს. ისეთ სიკეთეებზია საუბარი, თუ ამ საკითხს გადავწყვიტავთ. თუ არ გადავწყვიტავთ, უკვე რაც გვაქვს ტექნოლოგიები, იმისთვის თავს ვიღებავთ. კაცობრიობა და ამისთვის გვაქვს მომზადებული და იმ ახალს არ მოგვცემს უფალი. და ჩვენი საკითხი გადაწყვეტილია. არქივანი ჩვენზეა. მივიღოთ სწორი არქივანი. უფალი ჩვენთან არის, არ ვართ მიტოვებული. ჩვენ გადავწყვიტოთ. ხეთთან, რომელიც განკითხულია წუთისუფლის მთავარი თუ უფალთან, რომელიც დროც დგება, რომელიც უნდა გამეფედეს დედამიწაზე და სამყაროში. გამეფებულიც არის, მაგრამ ჩვენ არ ვაღიარებთ მას. მეფე და სატანა და ეს ანტისიტყვა გვაქვს. კანონად და მეფეთ ქცეული, მისით ცხოვრობ, მისით სარგებლ, კანონები მისით არის შექმნილი, შედგენილი. აი მოდის იმის გამეფების დრო და რას ვირჩევთ ახლა თორე? კრავს მცირე აქვს ძალა, მაგრამ კრავის ძლევსო, ხეცო. ეს იმას კი არნიშნავს, რომ იმას ძლევს და ჩვენ აქ კარგად ვიქნები. გააჩნია ჩვენსად ვიქნები, თუ ხეცთან ვიქნები. ხეცთან ერთად იმ უფსკლურში აღმოუჩნდება. და თუ უფალთან დავდგებით, აღმოვაჩენთ, რომ იმ ხეცის ძლევა შეიძლება. მოკლა კი არა. ის მხეცი ჩვენშიც არის, კაცო. აზროვნებაშია, კაცო. თუ არ გაიაზრე რაღაცა რა არის, ცუდი ვერ გაიგებ რა არის კარგი, კაცო. აბა მარტო იმ მინუსი და პლუსი რატოა საჭიროა? ის საჭიროა, მაგრამ დღეს ეს ანტი არის ზემოთ. მინუსი გვაზის და ის გმართავს და პლუსი დამცრობილია და გადმოტრიალება უნდა მოხდეს პირიქით, აზროვნებრივად, აზროვნებაში, კანონმდებლობებით. რომ დადებითი სიტყვა, დადებითი კანონები, ღვთისმიერი კანონები იყოს, ცხოვრების წესი იყოს, სახელმწიფო დონეზე, საერთაშორისო სამართლის დონეზე. აი ამაზეა საუბარი და ეს მოტანილია, დადებულია, გიორგიმ როგორ თქვა, დაღეჭილია ეს ყველაფერი და მოტანილი, დადებული. ქართული მწერლისა და ეროვნული საზოგადო მოღვაწის საზლო მწერალი კაცის ნუგეშის ცემიოს აკაკი ჯორჯაძის მიერ. ყველაფერი მზად არის. უფალი ჩვენთან არის, არჩევანი ჩვენზეა, ანან ძალაშია. მე ურჩევ საქართველოსა, თვითონ ჩვენთან საქართველოს კაცობრიობას უფალთან დადგნენ. ეს არის გადარჩენა. მადლობა გიო, თუ რამეს დაამატებ თუ არა და დავამთავრო. საკმაოდ ამომწურავად ვისაუბრეთ გია და აი ბოლოჯერ კიდე ერთ თქვა, რომ აი ეს მოვლენა შემთხვევით არაფერი ხდება, ეს სოფლიო ირევა არეულია უკვე და საქართველოსიც რა პროცესები მიდის ხედავთ და თუ მართლა გონზე არ მოვალთ აქ არ დავდგებით. ნუ აი ეს შემორკალა ეს მთელი მსოფლიო ამ პროცესებმა, არაბული ქვეყნებიდან დაწყებული დაანგრიეს. ალყაში ვარ საქართველო, გიორგი. ავღანეთი, ერაყი, სირია, პალესტინა, მონაგონი იქნება აქ ისეთი პროცესები წავა. ჭკუაზე მოვიდეთ, აქ დავდგეთ უფალთან, ჭეშმარიტ სიტყვასთან. აი დავემშვიდობოთ მსმენელს. ქართველი ერთ ვეტყვია. ქართველი ერი არის ქრისტეს მამაცი, მხედარი და მარგალიტი რჩეული, გიორგი. და მას ავალია, რომ ეს კერპსაყურების სიბნელე და ეს მონობა, რომელიც არის გამეფებული აქაც და დედამიწაზეც, ზლიოს დაასრულოს. დაშალოს ის ხუხული, აქ უნდა გაწყდეს მსოფლიოზე ბატონობის, სატანისტების ბატონობის ჯაჭვი. და ამის შანსი არის მშვიდობიან. თუ ამას არ იზავს გიორგი ქართველი, ხო ხედავთ, დაკრული ვართ ბედის ბორბალის. ჩვენ ტერიტორიები ჩამოჭრილი გვაქვს. და გარშემო ამ ანტისიტყვით გონება არეული, მომხდური, მზად არის, რომ ნაფლეთებად გვაქციოს საქართველო. და ესეც რეალობაა. ამას დღე-დაღამე ხო ხედავთ ტელევიზორში, ხო უყურებთ. თქვენც ხო კარგად იცით. ასე რომ გიორგი ქართველო, ქრისტეს მამაცო მხედარო, წინ ძლეველობისკენ, უფლის ჭეშმარიტი სიტყვა ჩვენთან არის, აქ არის, ჩვენი და კაცობრიობის გადასარჩენად. მადლობა.